Taguma gairbina, an momichwene da ariko tagu. Nino zakhali pekhsats meli unda foto chamikdo internetshi upovia. Metis meda tskhelziriani chans. Ar minda tamuna germaniashi rom tsavides, minda chemtan iqos. Martoobis mishinia. Zashineleba es qbilis tkivili, magram chota shvebatsa. Am tkivilshi ekhla mogtseuli qolaperi tsudi. Agar maqs shpoti piris grom sheipara shpoti. Agar zuzus tkivili maqsos. Where მივახც ექიმთან, ვერ ფსიქოლოგთან. ნეტა ნორმალური თუა გაიფიქრო ოჯახის წევრის სიკვდილზე და შემდეგ წამებში შექმნა სურათი, თუ როგორ აწყობ ოთახს, როგორ ნახავ სტოვებ კედელზე და რომელს ჩამოხსნი. ამდე საოზე დააწყობ ყვავილებს თუ კუბოს მიუწყობ გვერდით, ვინ მოვა პანაშვიძე, ვის რა ეცმევა, რა ეცმევა მკვდარს. ღმერთო ჩემო, ეს ნორმალურია? რა სიჩუმეა სტუდენტების დუმილი. მხოლოდ ანუ კი შფოთავს დილი და ნაფური აქებული მეჩვენება. ისე ნეტა რა სჭირს? სადმე სხვა ქვეყანაში რამდენიმე დღით წასვლა გამომიკეთებდა გუნებას. შარშან სიმპოზიუმზე ერთი კვირით რომ ვიყავი, სამი-ოთხი თვე მეღო. კარგად ვიყავი. თბილისიდან გამოფრენა დაგვიანდა, შესაბამისად 40-წუთიანი გადაჭდომის შუალედი შუალედა დარჩა და ვარშავა ვენის თვითმფრინავი უჩემოდ გაფრინდა. ქსანაქსი მქონდა დალეული და დიდად არც მიდარდია. ვიცოდი ადვილად გადაიცვლებოდა ვარშავა ვენის ბილეთი, ასეც მოხდა. ვენის აეროპორტის გასასვლელიდან რამდენიმე ნაბიჯი ავტობუსის გაჩერებას მივადექი, ბრნოს მიმართულებით მიმავალ ავტობუსში ავედი. სადგურზე სიმპათიური ჩემი ასაკის ქართველი კაცი ზურა დამხვდა და სასტუმრომდე მიმიყვანა. სასტუმრო ცენტრში მდებარეობდა. შესვლისთანავე ასაკოვანმა ქალმა ადმინისტრატორმა შუშხუნაღვინო გამომიწოდა. მეც სასწრაფოდ გადავკარი და ვიქრწენი, როგორ დაეფინა ეს ცივი მასა გადახურებულ და ნამგზავრ ორგანიზმს. ძველებური სასტუმრო. ჩემი ოთახი პირველ სართულზეა და ვიტრაჟიანი ფანჯარა ცენტრალურ ქუჩაზე გადის. ვისვენებ, ვბანაობ, ვიცვლი და ქალაქში გავდივარ, რომ საღამომდე ქუჩებს თვალი მოვავლო. ღია კაფეს პოულო, ფოსფორისფერ ლიმონადს მთავაზობენ და ქათმისალადს უკვეთავ. გემრიელად ვჭამ, სასტუმროში ვბრუნდები. ვიცვლი, ისევ მაკიაჟს ვიკეთებ. ზურა მაკითხავს და უნივერსიტეტში მივდივართ. საღამო ზურა ქალაქის ყველაზე გემრიელი ლუდის დასაგემოვნებლად მეპატიჟება. ყველაზე კარგად სხვაგან ვარ ხოლმე. რაც უფრო შორს ვარ სახლიდან, უფრო კარგად ვარ. ეხლაც წავიდოდი. წავიდოდი, მაგრამ თან მეშინია, ბავშვებს არ დაუშავოს რამე. ჩემი არ ყოფნით, რომ ის სარგებლოს და სახლში მოვიდეს. ბავშვები კარს ხომ ვერ ჩაუკეტავენ და როშიაშინოს. ანუკის ცრემლი ჩამოდის. თან წერს, თავს მაღლა არ სწევს. ალბათ არ უნდა რომ დავინახო. ნეტა თუ მეტყვის რა დაემართა. მესამე ტკივილ გამაყუჩებელს ვალ. წყალს საშინელი გემო აქვს. მეტალის. შამპუნებს ქულებით ვიყიდი, მაგრამ გონი ბარათი სხვა ჩანთაში დამრჩა. ეს ჩანთა რატომ წამოვიღე დღეს? არ მიყვარს, არც ფეხსაცმელი მიყვარს. რატომ ჩავიცვი ეს შარვალი? ეს შარვალი ადრე უფრო კარგად. მას! ვაიმე! ვაიმე! არ მინდოდა თქვენი შეშინება. უბრალოდ დავამთავრე წერა და შეიძლება გავიდე. 10 წუთი დარჩა და ბარემ დაიცადე. 12 წუთი. მაგრამ კარგით დავიცდი. თქვენ რამდენი წლის ხართ მას? მე 46-ის. რა იყო, ბევრია? არა. აუ, თოთ გავალ, ცოტა აფორიაქებული ვარ და ჰაერი მინდა. კარგი, გადი, ოღონდ ჩუმად. სამი რამის მეშინია. არ გავსუქთე ფეხის თითები, ბებია ჩემივით ერთმანეთში არ გადამეხლართოს და ქუჩაში საკუთარ თავს ხმამაღლა არ ველაპარაკო. მაგრამ სხვა რაღაცებისაც მეშინია. უფრო მეტი რამის მეშინია, ვიდრე არ მეშინია. დღეს ჭვიშტას გამოვაცხობ. ნინოსაც უყვარს, თამუნასაც და ბებუსაც. საშინად მიჭერს ეს ფეხსაცმელი. თამრიკო სამზარეულოს ნივს აღარ ვაჩუქებ, პომადას უღედი. როგორ დარდობს ასაკის მატებას, ღმერთო. თეონაც იქნება დაბადების დღეზე და ისე ნარცისო როდრიგესი ესხმება. ეს შხამი, ეს ტოქსიკური ნივთიერება. იქნებ ვთხოვო, რომ ჩემი ხათი არ დაისხას ეს სუნა, მაგრამ ალბათ ეწყინება. ბოლო დროს ყველაფერი წყინს. ალბატონო ნატა, თქვენ გეძახიან. მე? ეხლავე?